მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. ბრუსლის საყვარელი დარტყმა რომელია? ბრუსლის ხუსლი. აისე? აისე. და ყია პორტუგალიურ ლოცვას. ერთ-ერთი თავარ ლოცვას პორტუგალიაში. მამაუ ჩვენუ. ამოვიდა რომ მე დაინახოს ახლა რა ხდება მონიტორში გადაღებაზე და ამ ყუთი სახელური იყო აწეული და პირდაპირ ამ სახელურზე და ვაიმეო თქვა რა ქვია შანდალს რომელიც სხვა შანდლებს წინ მიუძღვება თავარ შანდალი მოგესალმებით, მეგობრებო, ეს გახლავთ გადაცემა ცუდი ხუმრობები და ჩვენ მისი კარგი წამყვანები ზაქრონ იცკირველი და ვანო ჯავახიშვილი გახლავართ. Მინდა შეგახსოვოთ ჩვენი გადაცემის პარტნიორი შესახებ, ეს გახლავთ ჩვენი გადაცემის პარტნიორია ლიდერკარდი, ლიდერკარდი და კარდი დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. დავიწყოთ ვარდ ცუდი ხუმრობების ხასიათზე. Მე მგონია რომ გვაქვს მაყურებელი გვიგზავნის ძალიან ბევრ ცუდ ხუმრობას, ვირფასო მეგობრებო, ისეთ ცუდ ხუმრობებსო ამორჩევაც ძალიან გვიჭირს და ამიტომ კიდევ ერთხელ გთხოვთ ვირფასო მაყურებლებო რომ აი ამ ვიდეოს კომენტარებში მიუთითეთ თქვენს მიერ მოფიქრებული ცუდი ხუმრობები. აგრეთვე მინდა შეგახსენოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube გვერდი შაბათში უჯგუფი და რა ვიცი გაეცნოთ ჩვენს სიახლეებს რომელიც პერიოდულად ცუიდება. ხო, ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს დაუმტკიცოთ რომ ის შრომა არ იკარგება. ნამდვილად ჩვენთან მოდის. მოდის ხო ხო. და აქვე წავიგეთ. ამოკრეფილიაც გვაქვს ახლა. ზუდე მიდი დაიწყოთ. დავიწყოთ, დავიწყოთ. რას ეძახიან კაცს რომელსაც ცალ ხელზე ორი თითი აქვს? აბა ფანჯიდუს. ფანჯიდუ. ალბათ გახურებისთვის. გახურებისთვის ეს. კი ბატონო. ბრუსლის საყვარელი დარტყმა რომელია? ბრუსლის ხუსლი. აისე? აისე. დარტყმა ხუსლი. გამოგვიგზავნეს. ეს რაღაცა ანეკდოტის ფორმით წერია. თან ლათინური შრიფტითაა და უფრო საინტერესო ალბათ. ორი სვანი ელოდება მარშრუტკას, ერთი 2 ნომერს, ერთი 8 ნომერს. ჩამოივლის 28 და ორივე გაყვა. ეს ანეკდოტია, ну, чуди анекдотია და დიდი მადლობა რომ გამოგვიგზავნეთ. ამას ფორმატი სწორია, გამოგვიგზავნეთ. ცუდი ხუმრობა ხო უთხარი და გამოგვიგზავნეთ. არ ვიწუნებთ არა. რა ქვია სიტუაცია, როდესაც ბაიცზე რუსის გოგოები ყავს აყვანილი? რუსის გოგო. ოკუპონტი. ოკუპონტი. გალოცებული ბელა ჰადიდი. ბელაია ჰადიდი. აი ხარი ახლა ისეთი ესეთი ფრაზები მოდის. აი ხო იცი აი გარდითმული გახუმრებული ხუმრობები როა. კი ბავშვობაში ხო ხომ. სადიყავი ორხევში. სადიყავი ორხევში და გაჭერინე ორხელში. ეს მე მგონი მეცნო. უბნურები, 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 კაი, კაი რუბრიკა. უბნურები, კაი. ჩვენთანაც არის მსგავსი, დღეს რა დღია პარასკევი, შაბათს და მას. კაია, ძალიან ცუდი, ესე იგი, მაგალითად დამიტოვე რომ გაიგდე გუცაევის პასივით. სიგარეტზეა უკვე რა. და მეორეც არის კიდე რა იყო გზას კეტავ ან სიგარეტზე იმ ხელ ანუ იმ სიგრძეა რომ რა იყო გზას კეტავ ეგეთია რა ერქმებოდა ბიკენტიას კონკურენტს ბილუცია ნუ კონკურენტი კი არა პირი შეიძლება თანამშრომლობაში ბილუც დღეებში ის და კენტ დღეებში ხელოსნის ხუმრობა ასეთი გინდა გაჟრიალო ჩაშლილი ვიჟიმნოი პაჩემნიკებით არის კიდე კაია ესეც რაღაცა გახუმარება გახუმრება გარითმა აბა თქვი ანტენა ანტენა ბაბუაჩემა დახტენა და აი შიგენა წვალი შენა აუ ექსა აუ ექსა და ლილოში დაგადეგრილოში კაი ეგეთა კაი კი ბადაგვა კიდე რავა პაზიკი ვიწინიდა და უკნიდან ერთნაირი ხარ შეჩემა ხო და რა ქვია და შენ არ ხუმრობდი ხო მე უბანში ეგრე არა მე არა მაგრამ მე ვისმენდი ძირითადად ვისმენდი
Da. Ai, mă gândi halchis gamo. Nu obdira o dezgrație, scamu matgevo da, s-a dezgrație. Halchis gamo gzaunile bi, mă gândi dam tau da, bevri argui ne, imitor armi daro gada galu, tam imitor ide vert cât cuoto, gamo gzaunot. Reactivor. Comentare bi scuie, știu că ni xumro bi, normal zauți le blat moxteba, am gada se mașii, rătșar unda tudi moi picrot. Am imitor gada că ez gada se mai, xumro tud xumro bi. Axla modit arvat gindot, țueni gada se mis stumari. Esalis. Snobil telit samkhani. Rats tavi makhsos telit samkhani. Uke ai, rogorici brendia, mikhdi. Es ari brendi. Me mgoni samkhanat dabadebuli. Samkhanat dabadebuli. Sautsaria, iumoris khoni adamiani. Mraval om gamoulili. Mraval sa televizio om gamo. Ki, bevr televizia gamoulili katsi. Mă gândesc televizia ar arsa, uite, caucasiezi ar arsa, mă gândesc, nu, copii, acustă la arsa. Kitchot, ce izleva e. Odi, mi-e sau Nica Lomidze. Da, va, și agața e gătit humorul, mi-tune șemul. Da, Nica Gauiza, te-ai tăiat, ați zvoaz de gada, mă gândesc, ce izleva. Caucasiezi ar copii, mă gândesc, Martla. Martla ar copii, mă gândesc. Are de mi-e hoarse. Acustă că e mi-e mușa, e udisi, e mole, vite. Ei, s-a interesat, zogada. Nu, o laperi țin, mă gândesc, e patara oar. E bitor, ai tocte, mi-e ha. Am gerat TV pe Harhoda, nu Caucasia, Romel, Slepșigi, nu, au fost așa. Ai fost așa, am gurnit, e cargat gadaua națională. Mie picropul, mie mi-a dat ce mi s-a televizio cariera, gavat aro Pirul Arhos. Ce mi s-i bere, roi, gavat aro. Nu, ai, proai. Hofte pensia, zero. Ai, gadaua națională, ce am Pirul Arhos, e Caucasia. Ce am Pirul Arhos, e Caucasia, e Sadmi. Sadmi, e Caucasia, zero. Da, și sad mi-e ceva strâns. Romeli cu cel mai gras. Madlo, mă rog, mohodi. Eric, tu mă rog, tu e. Zalion nervuiu, bă, pice. Da, n-ahi, mă grat knaum, da. Hoda, raga, sa nervuiu, lo, cud, humlo, bebi, holo, tre, ca cud, humlo, mi-ar mogi smeni, ia, am de inzgit. Macarici cu ea neviar, ia de serie. Carga ta, cud, humlo, bebi. Merge da, bebi. Zog, se ții la bune privat gamus, de. Pare de bagaria, holbe, ruța, am gata să vă sac, te dă comentarii și ruga critique. Raze gata, ai carg cut humrobeb, sunt hobby. Ar și el pe carg humrobeb, sunt rumbo pe mito. Cut cut humrobeb, cu iad zma ora, tocmai ține. Da, tocmai critică, ha, nu, hoarie, gata. Ese, zacro, ce ni partenerii și sahib, și eu sunt tot, ma urebez, dar nu mere nici. Lidis, am un nivel de la ce ni partenerii, lider cardi, dai brune, ati procenti cashback, nebismieri, ca dahtis. Acum tu ca moițele, ce ni YouTube arhi și abaci, o grupi, dai lui ție hlebs. Esegi, ce ni gata să-mi principii, ce ni gata să-mi opicrebuli, dar e cudi humro, bebi, omel, ce nu gamo, ești, nu gamo, ce ni spune. Unda ce agit eu, trebuie să fie să iar gamo. Are egi, lia, va. Zalian, momțon, se mite, rog, mahure, bli statusi, trot sa vigau, zalian, ce amit ria, da, stil obdiro, umrist, vis dames, saloda, marznelia. Mă rog, ce am tu să-i cam uiți să-i mă rog, ne-am gonia, ai uiți să-i ca un concurs, se cras, ho, imistu, ați gamo, ești, mă rog, ai, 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 ce habita? E da, Schengen zlo, da? Schengen martivi. Rakuia șișueli, adamianebis, socialul xels. Titoeri. Titoeri, titoeri. Apa, rakuia portugaliur lotsuas. E tot tavarul ăsta portugal. Îți dau Andrei Andros. Mama u chuenu. Mama u chuenu. Îți dau Andrei Andros. O poloșare u portugal. Nu e tot auțnauria. Lașa bugadze ro țavide tavari arhi da ra moxteba. Gava literaturul lui oricut, chiar, nu? Ha, ha, logicuri. Caia. Apa. Caia, da. Ia, șeni, ați rit radar cu acțma tau și sați hops.
თავის საცხობს? საცხობს, ხო, პური საცხობს, რომელიც არველაძებს ვერ არჩევს ერთმანეთისგან. საცხობს, რომელიც არველაძებს ვერ არჩევს ერთმანეთისგან. რთული არის, ყამოცანა ძალიან. არა, ამ დროს მარტივია. არა და უმარტივესი პასუხია. პური საცხობია და საცხობი ვერ არჩევს. ეს არა, ეს ადამიანი, ფობელი ვერ არჩევს ერთმანეთს. საცხობი ვინც გახსნა? ხო. პური საცხობს დაარქვა სახელი და არველაძებს ვერ არჩევს. Nu, șot, asta nu mai e, șot, asta nu mai e, ca și ce? Nu, aci spuri. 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 Რა ქვია ცხენისა და კაცის ყოველ მეორე ნაჯვარს? წყვილტავრი? წყვილტავრი, წყვილტავრი. ჩვენ თანხავთ. აი, რა ქვია შანდალს, რომელიც სხვა შანდლებს წინ მიუძღვება? თავარ შანდალი. აი, ჩენი ადგილი აქ არის. აქ არის ჩენი ადგილი, აი, ხედავ ნელელა. ნელელა მოხვედი ასე. Რა ქვია კორპუსებს შორის მოქცეულ ბურთის სათამაშო ადგილს? რა ქვია კორპუსებს შორის მოქცეულ ბურთის სათამაშო ადგილს? რა მარტივი პასუხია? სპორტის სასახლე. რეალობას ხო სხვაგან ფიქრობდა ექსტრა პასუხია მიგდა მაგას არ მოგდა ამ დროს რა ქვია მოსიძებნა დაიძახოს ეს სწორი პასუხია კი ბატონო რა ქვია მსროლელს რომელმაც ტყვია შემთხვევით სხვას მოარტყა არა და კარგად ისრის მაგრამ სხვას მოარტყა რა კი ბატონო აი ეს უკვე მარტივებში დაუბრუნდით რა სპორტის სასახლე არ აღარა არა სხვაიპერი ზედა ქუჩაზე კეთდება ძეხვი ზეიკიძე. აჰა. რა კეთდება ქვედა ქუჩაზე? ზეიკიძე? პარტიაში. ზეიკიძე. რა ქვია ორკესტრს, რომელიც ძალიან ცუდად უკრავს? ეს მაგარია. აი შეგიძლიათ უფრო თავისუფალი გახდეთ ამამი. ორკესტრს, რომელიც ძალიან ცუდად უკრავს? კი. აი ეგ მემანიშოს უნდა დაუსვა. ხომ რა ვიცი ორკესტრი? სიმფონიული ორკესტრი. ეგაია. სიმფონიული ორკესტრი. სიმფონიული. რა ქვია ნაწლავების გადახლართვას? აღონ სამედიცინო ენაზე არ გინდა ეს შენებურად მიხვდი. ბრმა ნაწნავი. ნაწნავი. რა ქვია სუპერგმის, რომელიც აზარტულ თამაშებს სტრიმავს? აზარტულ თამაშებს სტრიმავს. ჯერ როგორ სუპერგმირია თან? ა სუპერგმირია. ხო, აზარტულ თამაშებს თამაშობს. თავს. მარტივად. სუპერ სტრიმი, არ ვიცი. ბეთმენი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ლიდერ ბეთმენი. კაიღო. კაია და ერთის ხა, კაი ბატონო. რა ქვია პატიოსან ქალს, რომელსაც ძალიან ბევრი პენისი აქვს ნანახი? Patio Sankals beuri pensia ca da. Pensionere. Urolog. Pensionere. Patio Sankals para beuri ak da. Rakdas. Rakdas profesiuli isan sakmianoba. Kargi, e mobchet es qolapero. Mogone da dindoz arshili da maqurebelsas uptkhildebi chven, imetoro აი, ხომ არა იცი რა არის, აი როგორც მაყურებელი გეტყვი რომ არ არის მოსაბეზრებელი. არა, ნუ შეუსასრულო შეიძლება, მაგრამ ნუ დიდი დოზით მაინც შეიძლება. არ მოდი გამოწდი, მეტი არ მოგიმზადებია. არა, როგორ აი საკა. გაკ, გო, გავსებული. საუკეთესოებს ნაღებს თუ ხოლმე შეგეთყვი. ცუდი ისტორია თუ გადახდომია? ცუდი ისტორია ალბათ. ხო, რამდენი ცუდი ისტორია გაქვს ცხოვრებაში გადახდ? 200 ეს. ნუ რაღაცა ხო. თუ ცუდი იყო გემახსოვრება და გასოს უნდა გაიხსენ. რა, რა, იცი რა არის, აი ყოველთვის რაღაცნაირად ის ვეკიდები ხოლმე, ხო, კომპიუტერები რომ ეკიდები, როცა მეკითხები რამე ისტორია გაიხსენე, არაფერი აღარ მახსენდება ხოლმე ისე. ჩემი ისტორია ხა რაც ცუდი რო თქვი ხა რაღაცები გამახსენ და ის არც ერთ ეთერში კი არა, მე და შეროს ხედვარდ, იქაც ძალიან ძნელად იყო ლინება. ეს გადაცემა გაძლევს საშუალებას? ხომ არა, არა. დაიჯერე. არ გიცოდო ხარ. მიდი, მიდი. არა. მიდი, არა უშ. არა, ის გამოვტოვოთ. კაი, მოში მე. შემდეგ. შემდეგ რომელიც არ უნდა გამოვტოვოთ.
აი უცნაური ცუდით არ იყო, უცნაური ისტორია იყო, ერთი აი მაესტროსთან დაკავშირებით რაღაცა ბევრი ყოფილა. აი მაგალითად ერთ-ერთი იყო რომ ნანიკო ხაზარაძეს რაღაცებს უკეთებდი ხოლმე სულ რა. მეკეთებინებოდა ჩემ დაუნებურა და ერთჩვენიერ ეთერზე პირდაპირ ეთერში საი რაღაცა ლაპარაკმა მოიტანა ურეკი. Da, mă uqevi ძალიან სერიოზულად, რომ ეს ურექში მთელ სანაპიროზე თუ კენჭები არის, მე რე იქითკენაც კენჭები არის, აქ რატო არის ქვიშა. ხო, არის. თან მაგნიტური და ისტორია შევთხზი რა, იქვე რომ ეს მაგნიტური ქვიშა მოიგონეს, იმიტომ ურეკი პოპულარული გამხდარი იყო და ტურისტებს ელოდა ხალხს და ესვენებდა, ამიტომ მოიყვანეს დიდი მანქანები, დრაბილკა, ხო იცი, მანქანა იცი, რომ ფხვნის, ფქვას. ეს დრაბილკები მოიყვანეს და რომ ყრიდნენ ამ იმას კენჭებს. Ხო, ხუთ ვედროზე ერთ ვედრო მაგნიტს აძლევდნენ. Და ესე გააკეთეს მაგნიტური ქვიშა თქო რა, ეგ ცნობილი ამბავია თქო, ეხა კომუნისტები იდიოტები მერქი რეებს არ აკეთებდნენ თქო, იმიტომ რომ ხო. Ама, რა თქმა უნდა, სერიოზულად მომისმინა, დაიჯერა და მოგეთნა ამავიწყლა, ეხა გავიდა ძო და რაღაცა ორ კვირაში თუ რაღაცა, ისე ვიღაც მაყურებელი რეკავს და აბა თქვენ თუ იცითო, ურექსში რატო მაგნიტური ქვიშაო? ყველა მოუყვა. იქ ცოტა პაუზა იყო, რომ აი, ხიხთან რომ მოვატყუე და ორი თვე არ მელაპარაკებო. აი, кай. ეხა პირველი რა გავიფიქრე, იცი ამ ამბავზე. მაგ გადაცემებზე თაობები იზრდებოდა ამ ქვეყანაში და ესე ინფორმაცია გონია ეხლა რომ მაგნიტი ხელოვნურად მიიტანეს იქ. იმედია მხოლოდ ერთი იყოს. იმედია, ე кай. დღემდე როგორ გონია ახლა ეგრე ფიქრობს? იცი რა შეიძლება არ არის დარწმუნებული ბოლომდე. სადაც ეჭიეპარება. რაღაც საიდუმლო იყო ეხლა იქ მაგნიტი, მაინდა მაინც იქ. ოჰო, ეგეც არის, საფიქრი ეს სიმართლე გითხრა. ხო, საერთოდ кай ამბავი იყო კიდე ერთი გადაღებაზე. ჩვენი მეგობარია ძალიან ახლო ხატვარი გოგოა რა გადაღებებზე ხო სეძებს ხატურად მუშაობს და აწყობს დეკორაციებს და ასე შემდეგ სახელზე გვა შეგდებულოთ არ დავასახელებ ყველა მიხვდა ვინც იცნობს და დიდი გოგოა რა მაგრამ ნუ ისე მოხდა რომ არ არის გათხოვილი და არც მეგობარი ბიჭი ყო არა ქალიშვილი გოგო არის გოგო რა უკვე ტიპისეიდა და კიდე ქალიშვილი მაგარი აგდებული ყოს რა ნუ ძალიან ჩვენიანია და ძალიან აგდებული ყოს ამის ქალიშვილობის თემა რომ დროა და მიდი და რაღაცა ქენი მიდექი მოდექი ისა ესა და ნუ ამ ამბავში ვარ ძალიან დიდი ხანია ეს ამბავი მიდის და ეს არაფერს არ შვება რა ისე იქ არის ერთის გადაღებაში აი ხო არის რომ ქალს რა უხარია ჩანთას უყიდი რაღაცნაირ ლამას, ბეჭეც, აქსესუარს. ამას ყველაზე ძალიან გაეხარდა ინსტრუმენტების ყუთი უყიდე. ყუთები ყუთები როა. ხალხი ჩავაგა თავისი სტეპლერი, ფუნჯი, რაღაცები, ტეიპები, ამბები და ამით დადიოდა ძალიან სვესკად ეგეთი. აი გოგო და ერთ-ერთ გადაღებაზე ეს ყუთი დადო მე როგორც რეჟისორს ჩემი სკამი მაქვს, სკამი რა 4-5 ყუთი რომ მონიტორთან ვიჯდე და კერძოდეს ეს ხუთი და წამოვიდა რომ მე დაინახოს ეხლა რა ხდება მონიტორში გადაღებაზე და ამ ყუთი სახელური იყო აწეული და პირდაპირ ამ სახელურზე და ვაიმეო თქო და როგორ დაიწყე ქალიშვილი ხო ახ მაგავიგეთ და გავხედეთ და ანუ წამოხდა რა თქმა უნდა იმწეში და ეს ყუთი ავიღეთ ესე გვერდზე დავიწეს სიძზე შეძველო ხო და სიძე ხაც ყავს სტუდიაში რა кай გადაგვიგდია ეს ყუთი დღემდე ხო რა кай რა кай მაგრამ ის პაიცი ისე პირველი ამბავი რომელსაც გვიმალავ არის რა ვიცი მე ფიქრობ რომ მე ფიქრობ ეს არის მართ შეთანას არ აი მართო მე და შე რო ვისხდეთ მაშინაც არ მოიყოლება მართლა რეუნე ნიკა გეფიცები ხო აი მაგას მე რა შემდეგ გადაცემებია ახალგაზრდები ეს ისე გადავფილტრავ მოდი გავავალაგებ და ხო ნუ ეს და ოქრა ზაქრო ვა კონი ასეთ შემთხვევაში და სტუმრისგან უნდა გამოგაცხადო. ხო, კიდე საინტერესო ამბავი იყო, ასევე ჩვენი თანამშრომელი, რომელიც ძალიან მიყვარს, მაესტროს დროინდელ ამბავს გეუნები რა, ის პერიოდე შუქი რო ხრება რა. ხო. და აი ნუ ხო იცი ხა ჩაუჯექი რაღაცა ფილმს ჩაქრა შუქი ვეღარ გააგზელე, მე შეგეთყვი გადაახვევ თუ არ არსებობს ეგეთ ასეს გაჩვენებენ ეგ არის. მორჩა და ერთ-ერთ დილას მივედით სამსახურში ყველანი ტელევიზიაში და მოდის ეს პატიოსანი ადამიანი ძალიან ცუდ ხასიათზეა რა, აი ძალიან ცუდ ხასიათზეა, თან იშვიათი იყო რაღაც კარგი ფილმები ხო ცუნა მოიო ვიდეო ბარში წადი თუ რაღაცა კასეტა მათხოვე ეგ პერიოდია და ძალიან მაგარ ფილმს უყურებდიო გუშინო
am taurobis de tasa, ai ambavi, ateha, kivili, civili, gogoa, magra, ginevs rog. Ყველაზე საინტერესო მომენტი რომ უნდა გამერკვია რა ხდებოდა უკვე ფინალისტკე რო იყო ამბავიო შუქი ჩამიქრავდა ვერაფერი ვერ გავიგეო და ვინმეს ნანახი ხო არ გაქვთ როგორ თავდებაო ისე ამაგარი ფილმი იყო და რა ვიცი მოყევით რა ფილმი იყო და აიო შეყვარებულები არიანო გოგო და ბიჭა ძალიან უყვართო ერთმანეთს და ამათ ოჯახებს არ უნდათო რომ ესენი ერთად იყოს რა ăla filmie e gătia. Ez bici midi so mereu da ez gogo da tavs icamlauso tu bici icamlauso tavso da mere da meu da juletas gviqoba jahe da magra unda da finalis gageba kai filmi ki ari kai ya kai kai ძალიან ცუდი ამბავია. ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან კარგად მოყოლილი. კარგად ხალისეთ ნიკა, უგრძესი მადლობა. მე მინდა რომ უსაჩუქროთ არ გაგიშვათ. თავდება უკვე? კი, ესეთი ხარტი გადაცემა, სტრაფი. ხო გეუბნები რომ არაზოს არ პოფრისკო. კი, კი, სტრაფი გადაცემა. საათ ნახევრიანი, მაგრამ უცებ ჩარდი. 15 წუთი. 15 წუთი ამთავრებს. დიდი მადლობა. იაპონური კალისტრასავით არის, ხო? ცილი ტრილოგია. და აი ამ ჯიბეში მაგ ძალიან საინტერესო რა, საჩუქარი. Lider cardma. Lider cardma. Sachukaria mai e. Lider cardma. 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 10% უკან დაგიბნა. ფაქტობრივად ჩვენ გაძლევთ ეხლა 550 ლარს რა. ეხლა თუ ეხლა არ მივარდები და ბანკომატი არ გამორიცხავს. ეგ ნამდვილად თუ ეგ ცუდი ხუმრობაა. არა, კარგი ხუმრობაა. კარგი ხუმრობაა. კარგი ხუმრობაა. ეს ჩვენ საჩუქრად ლიდერ კარდისგან და წარმატებები იქნება გისურვოთ უგრძესი მადლობა რომ მოხდით ჩვენს. ეს კვირაში ერთხელ არის ხოლმე, ხო? ეს შეგიძლიათ პერიოდზე. თუ кай ამბები გაგაცენდა, ცუდი ამბები. კი, ესე კვირაში ერთხელ ვიარო რომ 550 და 2000 იმ ხელფას იაჯობეს, რასაც იღებ. აჯობა, უკვე აჯობა. ჩვენთვის ყოველთვის სასურველი სტუმარი ხარ, ესეც არის ახლა. ჩვენთვის ყოველთვის სასურველი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მისაყურებელი. მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსოვროთ, რომ ჩვენი პარტნიორია ლიდერ კარდი. ლიდერ კარდი დაიბრუნა 10% ქეშბეკი ნებისმიერი გადახდისას. აგრეთვე გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათ შოუ ჯგუფი და ელოდეთ სიახლეებს. უგრძესი მადლობა, ეს გახდა ცუდი ხუმრობები. ძალიან დიდი მადლობა ნიკო. დიდი მადლობა, მალე დაგიბრუნდებით, კარგად. შევხვდებით შემდეგ კვირას. მადლობა. მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. Lider candidate.